ძალიან საყვარელი ქალბატონია, მინდა გითხრათ. მაიცა ეს რა არის? გამარჯობა გაისებო. ჩემი სახელია მარცელინი. კაი ღანი არ მithქვია ეგ. გამოდის ახალი ჰორორ თამაში. დემო ვერსია არის გამოსული, ამიტომაც დემო ვერსიას ვითამაშებთ დღეს. და დღეს ვითამაშებთ თამაშს ფოტომელი. ფოტომელი არის ასეთი სტუდია, ანუ უნდა ვიმუშაოთ ფოტოსტუდიაში და გადავუღოთ აი ასეთ ლამაზ მოდელებს. მოუთმენლად ველი. დღე პირველი. მე რისი ხმა არის? მგონი შუქი ისევ გათიშეს. F-ს უნდა დავაჭიროთ, რომ ჩავართოთ ფანარი. ოკეი, ფანარი ჩავრთე, მაგრამ ეს ხმა საიდან მოდის? შენ ხარ? ბუდილნიკი ყოფილა, ბუდილნიკმა გაგვაღვიძა. ვარ ჩემ საფეთქებულ ოთახში. შუქი რო ჩავრთო. რა ვქნა? უნდა ჩავრთო შიტოკი სადღაც გარეთ. Oh my god. აჰა, ვიღაცამ შეიკუკა აქვე. ორჯერ. დაკეტილია. ღია. აქ. ოპა. მისინგი. ვიღაც იძებნება. ეს არის შიტოკი ჩვენი. ვაიმე დედა. კრიფი ადგილი არის, არა? ფურგონი დგას, free candy. Well, კაი, წავალ შიგნით. აუ, ძალიან კრიფი ადგილებია აქ, მეშინია. უნდა მოვგავო სანამ გავაღებთ მაღაზიას. მაღაზია თუ რა არის? შუქი ჩავრთო არა? ოპა, всё, შუქი შემიძლია ჩავრთო. ყველგან ჩავრთავ შუქს. დედა? რისი ხმა არის? შეიძლება გენერატორი ჩაერთო ან რაღაც მაგ და გვარი. აჰა, ეს ჩვენ საპირფარშოა. სადაა? ოღონდ შუქი სად არის ბიჭო? შუქი არსად რო არა. რა მოდია? რატყობა ფული არ იყო. აი. შვაბრა ავიღეთ. უნდა დავალაგოთ ეხლა. ვინ ჩაიკუკა? ერთი მაინტერესებს აქ. ანუ როგორც ჩანს, ეს ხო მაშინებს ტო. საიდან მოდის? ანუ ეს ჩვენი ბინაც არის და ფოტოსტუდია, როგორც ჩანს. კაი, დავგავოთ. იმედია ეს წითელი. აქ უნდა დავდგე და აქედან გადავიღო. ოკეი. გასაგებლარია. უნდა გავაღო მაღაზია. ოკეი. დედა, რა ჯანდავახდება უკვე. აი. აჰა, ეს რა არის? დედა, ეს რა სქრიმერებია ეგრევე. რა იყო, კაცო? აჰა, კამერა მაქვს. ოპა. აჰა. გამარჯობათ. ალბათ ძალიან სიმპათიჩნი ხალხი მოდის აქ. გამარჯობათ. მე დიდი ხანი ველოდებოდი სანამ ეს მაღაზია კიდევ გაიხსნებოდა. მინდა ფოტო, რომელზეც გამოვიყურები ლამაზად. შევეცდები მაქსიმალურად. მაგრამ არაფერს გპირდები, კარგი? ასეთ სიფათით. სად წახვედი? всё, უნდა გადავუღო. დედა, ეგ შუქი. კაი, ფოტოაპარატს ავიღებ. მელოდები? მე გვასწავლიან თუ როგორ არ მინდა ეგ სწავლება რა, მივხვდები მე თვითონაც რა ბლოგერი ვარ რა, ხო იცით ახლა. ყველგან ვიქნები პროფი. აჰა, დავაზუმოთ. შეხედეთ რა სექსი. Oh my god, რისი სურათი უნდოდა? აი ეს ერი მოbrunება, მაიცა. დაჟე ესე, რისთვის უნდოდა სურათი? პროსტა? კაი, რავი, გადავუღებ. ჩაკუზო, რო ჩავიკუზო, არა? ძალიან, ძალიან სიმპათიჩნი ხარ რა გეუბნები. всё, გავაკეთე ჩემი საქმე რა, რამდენი გინდა? რა გინდა? რა უნდა? ჯო, მორჩი პოზიურობა? უფს. შემთხვევით. კარგადაა, იმედია. ფოტოების როგორ ვნახო? ფოტოები სად არის? ფოტოები. ჯანდაბა ისევ დამივარდა. ალბათ აქ უნდა დავდგე ესე. და გადავუღო. ოჰოპა, გაკეთებულ. მოკლედ მივხვდი ამ წითელზე კი არა, ამ ჯვარედინზე უნდა დავდგე. ვაიმე კიდე მასწავლიან. მქონია დაპრინტვა, არ ვიცი. იმისთვის რომ გადაიტანოთ სურათები, უნდა ჩართოთ კომპიუტერში, ამავდროულად დაიჭიროთ კამერა. გადავიტანოთ ეხლა მე აქ ჰაკერი ვიქნებ. აჰა, რა გვაქვს აქ? ფოტოები, მაღაზია, ფუნჯი, სანაგვე, ვებკამერა. სად არის Roblox-ი? ერთი მაინტერესებს. არ გვაქვს Roblox-ი. ესეთი კომპიუტერი რად გვინდა ეხლა ხო? რა უნდა ვითამაშო? ექვსი სურათი გადავუღე. ჰა, ვნახოთ, გადავიტანოთ. გადატანა შესრულდა. სად არის? აჰა. დედა, რა ლამაზი სურათებია. გადასვლა როგორაა? მშვენიერი. შეხედეთ რა სიმპათიური კაცია რა. დავიჯერე მაგასთან შეხვედრა არ გსურთ? რა თქმა უნდა გსურთ. ეს რო ავიღო.. ყველაზე კარგი ეს გამოვიდა. აა, გვერდზე გვიწერია გაფართოება 3/4-ზე გვჭირდება, აი ეს 3/4-ზე, სამი ცალი. აჰა, სამი დაბეჭდვა. ბიჭო, ესეთ პიქსელებში რატო არ ძლივს ჩანს სიტყვები? სტარტი. მედით. <gasps> ეგ რა უქენი? ეს რა არის კომპიუტერის wallpaper-ზე დავაყენე? კაცრად იმედი უარზე არ ხართ, ოღონდ არავინ დამახტეს. უკან რო გამოვიხედები. აჰა, დაგიბეჭდეთ. აჰა, ინებეთ. სად უნდა ჩაგიდო? აჰა, თქვენი კონვერტი, თქვენი სურათები, თქვენი სიფათით. დაყარა მაყუთი, მადლობა. ნახე, წავიდა უკვე ბიზნესი. Not bad. <gasps> კარი დაკეტილია, ნეტა რა არის შიგნით. ჩემ შიგნით კაცო. რა მაქვს? ვაიმე ღმერთო. Hello. რატო ციმციმებს ეს შუქი? არავინ გამომიხდეს ეხლა. გამარჯობა. პასპორტი უნდა ავიღო. შეგიძლია გადამიღო სათანადო სურათი? რა თქმა უნდა, კაცო, ყველაფერს ვიზამ. აი, ესეთ სურათს გადაუღებ. ოპა, როგორ დაჯდა? კაია, იჯექით, პასპორტისთვის, ხო? აჰა, აჰა, მშვენი ერი. აჰა, ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს? აა, ხო არ უნდა დავატრიალო. ესე ხო არ გინდათ პასპორტისთვის? ესე გინდოდა. ვეღადავებიან ესენი. ისეთი კაი სურათები გადავუღე. და რაღაც შითინგი უნდა ავარჩიო ეხლა. გადატანა შესრულდა. მაიტად მანახეთ ეხლა რა გადავიღე. აი ეს პასპორტისთვის გონია ვინმე გიცნობს? კაი, თუ მასეთი გინდა, კაი, კაც. ორი ერთზე უნდა გაფართოებით და ხუთი ცალი. ხუთი ცალი რად გინდა? ხუთი პასპორტი უნდა იყოს? კაი, როგორც გინდა. როგორც იტყვი. აა, ძალიან სასაცილოა. ეს რა არის? შეგვიძლია რაღაცები დავხატოთ? მარსელინი მშვენიერია. როგორ დავიმახსოვრო ეს ლამაზი რაღაც. ესე, ვაუ. YouTube-ის ლოგო ხო არ დავახატო, სადმე აქ? მშვენიერ დამახსოვრება. აჰა, დავიმახსოვრე. მშვენიერია, სად ვარ? კაი, სურათები დაიბეჭდა. კაი, სურათები დაიბეჭდა. რა ბაძუკებია? ინებეთ და დაყარეთ მაყუთი და წავიდეთ. მადლობა. კარგად იყავით. აბა რა გვაქვს აქ? სადაა ჩემი Roblox-ი რო ვითამაშო? მაღაზია. შეგვიძლია რაღაცები ვიყიდო. <gasps> არ არსებობს. არა. ბიჭო, რას ქვია? კაი შუშუკი. არ მინდა. შიტოკი. ვაიმე, რა ბნელა. რა ბნელა. ავი ეს ღია იყო, კაცო, აკი არ ვიცოდი. ეხლა არავინ გამომიხდეს აქ. რა ჭემ? რა ჩემ ფეხები იყო? დაინახეთ კლოუნი? ნაგვის ბუნკერში იჯექი? შემამაძაღლო. გაგეჟდები აქ. მოდი, შით მესობლებო, ძალიან მომივიდა. Sorry, მაგრამ ვინ ხარ ბიჭო? ვინ ლოთი შემომეპარა აქ ერთი წამით. ეს ის ტიპი არაა? ბიჭო, ვინ მირეკავს? მე ღადავებით? ვინ მირეკავს? არ ვიცი და მკირია რა. მკირია ვთამაშობ. ეს ტიპი არ არის? ვკაცრავად. თქვენ იძებნებით? ოი! ნუ ვარდებით, გეხვეწებით, fuck off. ცოტათი გაიწიეთ, დისტანცია დავიჭიროთ თუ შეიძლება. რა გნებავთ? ვის ესაუბრები, აქეთ ვდგავარ. დანასვამია. კიდე ციმციმებს ეგ შუქი. გული მტკივა უკვე. იმ პლაკატზე, რომელიც დაბეჭდეს ჩემი სურათით, სადაც ვიძებნებიო, საშინლად გამოვიყურები მანდ. გამიკეთეთ ცოტათი უკეთესი სურათი. ოკეი. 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 კაი, როგორც იტყვით, კლიენტი ყოველთვის მართალია, ხო? ვაიმე, ამ კარს დავკეტავ რა. დაბრძანდით და რავი, ესე გადაგიღოთ. კიდექით სწორად, ორი წამით. ვარჩევი. ცოტა ფრთხილად. რატო იძებნება, ანუ მანიაკია თუ ვინ არის? დავუბეჭდავ კაი მანიაკისთვის სურათს, არა უშავს. აა, ჩემი სურათი შეხე მარსელ მშვენი არტია რა. <gasps> შემიძლია დავბეჭდო? დიდ გაფართოებაში შეიძლება? აა, მაინც სად გავჩერდი? იმის სურათი უნდა დავბეჭდო, ხო? მშვენიერი სურათია. 4, 9 ცალი, 9 სურათი უნდა და ფული აქვს ამ ბომჟს ნეტა. 9 ცალი რათ უნდა? რო გააკრა სადღაც? Well. შეგვიძლია ვენტილატორი ჩავრთოთ. ოპ, მშვენიერია, თორე დაცხა, ხო? ხო, კონვერტს ავიღებ. ძლივს დედა რისი ხმებია, ძლივს დაიბეჭდა. კაი, ეს მარცვლიანი ჩემ იმას არ ჩაუდებ. აჰა. აა, მომცა ფული. მქონია ფული. ვაუ. ეს სადმე რო დავკიდო მაგალითად. მინდა დავკიდო. დედა გული გამისკდა, მეთქი ვიღაც შემოდის. აა, აქ შემიძლია დავკიდო. არა? როგორ დავკიდო? როგორ დავკიდო? Hi, how are you? არ ჩანს, როგორ დავაგდო ისე რომ ჩანდეს. აგე ჩანს. ჩანს არა? არა. ეს ვიღა არის? ეს ის ტიპია რა GTA-ში რო იყო. სან ანდრეასში. რა ხდება უთავა? ახალ ალბომს ვუშვებ. სურათი გადამიღე სანამ ვპოზიურობ. აი მობრძანდით გადაგიღებ. არ იქნება პრობლემა. მანქანა გაიარა. გასვლა არ შემიძლია? არა. ოპა! ძალიან კარგად პოზიურობ. მომწონს. აჰა, აჰა. გადავატრიალოთ, შეხედეთ რა კაცია. დედა, ეს შუქი ხო ციმციმებს და ციმციმებს. მშვენიერია. მშვენიერია. რამდენი გინდა? 3 4-ზე უნდა. 4 სურათი. აჰა, ეგ არის. აუ, ქაღალდი მიმთავრდება, 7 ცალი დამრჩა. 2 ცალი დამრჩება, ამას თუ გამოვიყენებ. ანუ უნდა ვიყიდოთ, მაინც მაღაზიაში შევიდეთ. კონვერტები, აგე 15 დოლარი. რამდენი მაქვს ვაფშე? კაი ვიყიდე. კაი ვიყიდე კაცო. <gasps> დედა, ვინ არის? აა, უკან არის, უკან მოიტანეს. აა, მივხვდი მეთქი ვინ აბრახუნებს აქ. კონვერტები მაქვს? <gasps> ერთი კონვერტი დამრჩა, კონვერტებიც უნდა ვიყიდო. აჰა, შენი სურათი. კარგად იყავი. ფონიც მინდა ვიყიდო. ფული სად მიმწერია ვაფშე? ანუ სად მაქვს რამდენი? აა, უი, 1 დოლარი დამრჩა. Me broken. Well, ჰა, ხდება ხოლმე. 15 დოლარი მჭირდება რომ ვიყიდო კონვერტები. ერთი კონვერტი დამრჩა და 1 დოლარი მაქვს. დამერხა. ჰა. ვაიმე, დედა! ის კლოუნი. გამიშვიდა კეტა მალე. შუა ბრას მოვიმაგრებ. რა უნდა? სურათი მჭირდება, რომელიც შემიძლია გამოვიყენო სივში. გონია ესეთი სახით სადმე მიგიღებენ? ოკეი, კარგით, მაგემსახურებით. დარხეული მაქვს ხალხო. აქ არის დედა, ვაიმე ფონიც მოიტანეს, რა საყვარლობა. ჰეიდე ქიდმანდ. დედა. ასეც ვიცოდი. წადი აქედან რა. ოპ, ჩვენი მარაგიც შეივსო. დედა ვიღაც შემოვიდა, ეს შეხედე ჩვენი სურათი გათახებული. ძალიან ღადაობაა, მინდა გითხრათ. და ის ტიპი გაქრა, რა თქმა უნდა გაქრა. არავინ შემომახტეს ეხლა გეხვეწები. ფურცელი სად ჩავდო? გოთია? გამარჯობები. მეგობრებისგან დაღლილი სახე აქვს ძალიან. მეგობრები სკოლაში მეუბნებიან, რომ მე არ ვჩანდვარ სურათებზე. ეს მოჩვენება ხო არაა? ფოტო მჭირდება იმისთვის, რომ დავადასტურო. ოკეი. <laughs> ძალიან საყვარლად ადის. ოპა! ნახეთ რა კარგად პოზიურობს. სად ვდგავარ? მშვენიერია. ვენტილატორი გავთიშოთ ხო უკვე, თორე შემცივდა. მუსიკის საწყობა შეიძლება ამაზე. აი ეს მშვენიერი სურათი არის რა არ მოგვ. მშვენიერია დავპრინტავთ ახლავე ყველაფერს. იმედია შუქი არ გაითიშება. აუ კონვერტები. 15 დოლარი მაიტარა ქალო. ეს ხმა იყო. ფულის 7 დოლარი მაქვს. კონვერტები მჭირდება. დამერხა. აი მე ვინ არის? დედა, ეს ვინ არის? კიდე ერთი მანიაკი. სადა ვცხოვრობ, კაცო? ბიჭო, რა უნდა ამას? რას იღრიჭები? მე ისე მენატრება ჩემი ცოლი. კაი, მოიცა. აღარ გავიცინებ, სერიოზულად. მინდა გადავიღო სურათი მისთვის. თუ ჩვენ კიდევ როდესმე შევხვდებით, მინდა მას ვაჩუქო. არა მგონია რომ კიდევ ერთხელ შეგვხვდება სადმე. კი ბატონი, გადაგიღებ ეხლა ცოლისთვის. კი ბატონ, იცი ძალიან მშვენიერია. დისტანცია დავჭიროთ თუ შეიძლება. კონვერტები არ მაქვს, რა ვქნა? ისე წაიღებ? დედა? ეს რა არის? რა მოხდა? სურათს რაღაც ჭირს? კი, მე ვხედავ ქალს. არა, უბრალოდ მომეჩვენა, რომ შენ უბრალოდ ვიღაც სხვა ხარ. არა, ნუ ციმციმებ შუქო, გეხვეწები. რა ვუპასუხოთ ეს? რომ ქალს ვხედავ, რადგან ვხედავ მართლა ქალს აქაც და იქაც. <gasps> სად წავიდა? სად წავიდა? სად წავიდა? დედა! არ მინდა, მაგრამ კითია სად არის? ვინა? სად? ეგ ვგიჟდები ხო უკვე მეც? არ მინდა არსად გასვლა. უეჭველი სადღაც ეს კლოუნი გამეჩითება. გეუბნებით 100%-ულად. ესე უნდა შევიდე? არ მინდა არსად შესვლა. არ მინდა ყოფნა. აა, უნდა დავკეტო მაღაზია, მეთქი რა ხდება? ფანარი რატომ მაგ ჩართული დებილი ვარ? ამდენი ხანია ფანარით ვუნათებდი სახეში ხალხს. უარზე არ იყვნენ? აა, უნდა წავიდე დასაძინად. ვაიმე რა კაი კრამოტია. დავიძინოთ, კაი კაცო, სანამ გავგიჟდი აქ სულ ბოლომდე. დღე ორი ვაიმე როგორ მიყვარს ესეთი თამაშები, დღეები სათვლა რო ხდება. ჩაი, ჯვი, ბუდელნიკო. Well, სულ ღამე რატოა? ან ვერ მივხვდი. ვიღაც შემოვიდა? ვიღაც <gasps> ვინ ხარ ბიჭო? სახლი აქვს დაბლურული. ეგ რას უნდა ნიშნავდეს? იმედია ჩემ მოკვლა არ გინდათ. არ დამისვა შეკითხვები. უბრალოდ მომისმინე. იაღაველია უეჭველი. მე ვიცი რაც დაინახე წინა ღამეს. <gasps> საიდან იცი? წინა მესაკუთრე, მამა შენი, მუშაობდა ჩვენთან. ეხლა შენი ჯერია. <laughs> ვაუ! ეს ხალხი შავებშია? მომწონს. აიღე ეს გასაღები და ეს ვიდეოკასეტა. მე დავბრუნდები, როცა მას დაბეჭდავ. ოკეი. კონვერტები დამიმთავრდა ასე რომ ვერ დავბეჭდავ. Well, საქმე შესრულებულია რა. არავის არ უთხრა ჩემზე და იმაზე, რაზეც ვსაუბრობდით. შენზე როგორ უნდა ვთქვა, ვერც გხედავ, პიქსელებში ხარ მთლიანად. მალე ჩვენ ისევ შევხვდებით. კაკას. დედა. და რა სტრენჯი ტიპია. რა არის ამ პლიონკაში ახლა? მანახეთ ახლა. აა და სად? დედა ვინ არის? ვინ ხარ? კიდე ერთი ქურდი. არა, ქურდი არა. გასაღები. Excuse me, უნდა დაველოდოთ. შუქი სად ირთვება? აა, თუ შუქის ჩართვა არ შეიძლება. კაროჩე, აქ წერია 5 წამი უნდა გავაჩერო, ფიქსერი, 5 <gasps> ეს რა არის? ეგ აქ იდგა თუ მანეკენია პროსტო. დედა, ლამის ჩავიკუკე. ვაიმე, არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. არ მინდა. სად რა უნდა გავაკეთო კაცო? ცოტი არ წავიკითხე ნორმალურად. აა, მივხვდი კაცო, გაკეთდება ესე ნელ-ნელა. აა, და ეხლა შემიძლია ავიღო და შევხედო? და რა არის? უცხო პლანეტელების მფრინავი ხლამი და რა მინდა. გამარჯობები, კაი, მოგივლი აბა. პირადობა უნდა გავანახლო. შეგიძლია გადაიხო სათანადო ზომის სურათი. კი, რა თქმა უნდა საყვარელო. აქ დავკეთო ამ კარს. ვაიმე, გული გამისკდა, მეთქი რასა შვება. კი, კაი. კაი პოზაა, კაი პოზაა. Well done. მშვენივრად წავა პირადობაში. სკამზე ჯდომის სურათი. აჰა, ექვსი სურათი, მაგრამ ისე წაიღე, რადგან ვერ მოგცემ რა, არ მაქვს კონვერტები რა. ჩავიჭერი თუ როგორ. როგორც ჩანს დემო ვერსიაში არ არის ეგ გათვლილი. რო თუ კონვერტები დაგიმთავრდება, სესხსაც ვერ აიღებ რა. აჰა, ეს შემდეგი სურათი, აბა შევხედოთ. ვიღაც ტიპი ნისლში. ეგ არაფერს არ ნიშნავს რა. აუ, მომიწევს თავიდან შესვლა. დედა. ჯანდაბა მართლა თავიდან ვიწყებ? კაი, გავივლი და ეგ იბრუნდებით რა. მოკლედ თავიდან გავიარე ამ მომენტამდე. კონვერტები ვიყიდე. აჰა, სურათები დავუბეჭდე. აჰა. გავისტუმრეთ ეს სურათებიც დავბეჭდე თავიდან. კაროჩე, ეხლა შევხედოთ რა მოხდება. ფონი აღარ მაქვს. წესით ეს ტიპი უნდა მოვიდეს ეხლა ისევ, რადგან რო დაბეჭდავო, მერე ისევ მოვალო. რავი აბა. Oh, hello girl. მე გავაკეთე რამოდენიმე სურათი ახალი წლის პლანერი, რა არის? არ ვიცი. აა, იმ ოთახში უნდა გავაკეთო სურათები ეხლა. აა, მივხვდი. ბიჭო, მეზარება. ჯერ აქ უნდა ჩადო. მერე იმაში, მერე მეორეში, მერე მესამეში დავიღალე რა. 20 წამი სჭირდება. ძალიან ბევრია რა, მინდა გითხრათ. ფული სურათი, რა თუნდა? ეს მეორე რა არის? რაღაც დებილობა სურათები აქვთ ამათ. კაცრავად, თქვენი გაცნობა შეიძლება. Creepy, but okay. აჰა, თქვენი სურათები. ესეც უნდა ჩაუდო კონვერტში. დახარე მაყუთი. ჩემი ბიზნესი მშვენივრად მიდის. რა ხდება ეხლა, ვინმე შემოვა? რამე საინტერესო მოხდება? დედა, ვიღაც შემოდის, არა, არა, ფრთხილად ბიჭო. იმ პირველ ტიპს როგორ გავს? მგონი ეგ არის, პროსტო სხვა ტანსაცმელში. ჩემი სელფი საშინლად გამოდის. შენ შეგიძლია გააკეთო კარგი? რა თქმა უნდა, შემიძლია. ყველაფერი შემიძლია.. აი ეს რა პოზა? არ მიკვირს რა სოფლებში ცუდად გამოდიოდი. აი ესე მინდოდა. ბიჭო, რა სკრიმერებია ამ თამაშს, ვერ გავიგე. ბრო, კარგად გამოვედი? არ ვიცი, მეტია კი. ამას ჩავიფსი და მშვენიერ სურათია რა. აუ, ამ ოთახს დაუკეტავ რა, მეშინია. აუ, არა, ისევ გაითიშა შუქი. აუ, იცით რა, არ მსურს არსად გასვლა. არ მინდა გარეთ გასვლა. ხმა მაქვს ჩახრჩობილი, სადაც უკვე არ გამოვკეთდი რა, ხო ხვდებით იმის მერე? ვა, სკრიმერები არა? როგორ თუ არ არის სკრიმერები, ხედავ, წადი, რა გინდ? რა გინდ, ბიჭო, რა გინდა? წავედი. აქ არა? მოძრაობს და ბოდიალობს ეგ. მომისმინე ახალგაზრდა. მეუბნებიან, რომ პროფილის სურათი უნდა დავდო ზუკბუკში, Facebook-ში ხო? ნუ გამიკეთე ერთი ციფრული რო ჭირდება, ეგ არა უშავს? კაი, გავაკეთებ რაც უნდა. მთავარი გადამიყვის. დედა, ეს რა არის? რა? რა არის ეგ და ბიჭო, გიჟეთში მგონია თავი. ეს პროფილზე უნდა დავდო მეც კომპიუტერში, უეჭველი. ძალიან დამევაცა რა. Are you gay? როგორც ჩანს კი. მშვენიერი სურათი, კაცო. არაფერი არ დავცინი არავის კაცო. და ერთი კონვერტი უნდა დავხარჯო შენ ერთ სურათისთვის, ა? Well, უცნაური ხალხი დადის. მანეკენი აქ რასა? რა შვება აბა? როგორ ხარ ბიჭო? რა შვები, როგორ ხარ აბა? ვინ იქნება შემდეგი? რა თქმა უნდა, კიდევ ერთი strange ტიპი. ხო. მე ჟურნალისტი ვარ. მე მაქვს რამოდენიმე სიახლის ფოტო. გეხვეწები დამეხმარე რომ არავის არ აჩვენო და გეხვეწები არ დარეკო პოლიციაში. Okay. რა გაქვს აქ ისეთი? და რისი სურათებია? <gasps> What the hell, ბიჭო, ეგ როგორ შემოდის? გადი აქედან, ნუ მითიშავ აქ შუქს. ვერ არის ეს. იძექი მანდ, დადექი კუთხეში და იფიქრე თუ რა გააკეთე. ვიღაც კაცი ბალახონში. <gasps> უეჭველი ილუმინატების რაღაცა არის. გეუბნებით. ან და ტერორისტები არიან. კარგად არ ჩანს ხო იცი პიქსელებში ეხლა. ორი ერთნაირი სურათი. ისევ შუქი არა? შუქის გარეშეც მშვენივრად ვიმუშავებ რა. შუქი მარტო აქ გაითიშა? მეთქი იქ გაითიშა. გახარ? დადექი კუთხეში, გაიგე? ოპა, გამარჯობა ქალბატონო, რა გნებავთ? რისი სურათი გნებავთ? ბავშვო, მე არ მაქვს არც ერთი ფერადი სურათი. გამიკეთა ფერაც? კი, რა თქმა უნდა. რომელი საუკუნიდან ხართ? საყვარელი. საყვარელი კაცო, ძალიან კარგია. ეხლა ესე. მშვენიერი. ძალიან საყვარელი ქალბატონია, მინდა გითხრათ. მაიცა ეს რა არის? ბიჭო, ამ სკრიმერებმა გამაგიჟეს. გული მტკივა უკვე გეუბნებით. კარგად ხარ? არა მგონი იცით. კი, უბრალოდ მამეჩვენა რომ რაღაც დავინახე. მგონი კარგად არ ვგრძნობ თავს. ნუ ხო, მეც მასე მგონია. ჩვენ <gasps> ასე ცუდად გამოვედით? Wait a minute. როგორ თუ ჩვენ ვგიჟდებით, როგორ? დედა, მგონი გიჟი ვარ, იცით? უნდა წავიდე დავიძინო ეხლა. და გონია დაძინება აი იმასთან კაი აზრია? მანეკენთან დაძინება კაი აზრია? ერთ ბინაში. ღამით არავინ არ მომკლა, ასე რომ maybe კაი აზრია. გააჩუმეთ ეს. დედა! საიდან ჩნდება? ესე უცებ დებილობა სკრიმერები ესე გავაღოთ სწრაფად. მოვიდა ეგ ტიპი, დამიკეტა მაღაზია. კლიენტებს დამიკარგავ ესე, ხო იცი? მე მოვედი რომ წავიღო სურათები, რომელიც მოგეცი გუშინ საღამოს. ისი, ეს სხვის სურათებია. შუქო, გეხვეწები. ცუდი არაა. ეს უბრალოდ დატესტვა იყო. ჩვენ ვიმუშავებთ ერთად უფრო მეტს. სანამ კიდევ შევხვდებით სხვა დროს. რა? ეგ რა იყო? პროსტ. What? Просто ბოგვყლის? მაგრამ არ დაგავიწყდეთ, რომ ეს დემო ვერსია იყო. დასრულებული თამაში არ არის ჯერ გამოსული. როდის გამოვა, არ ვიცი, მაგრამ როცა გამოვა, ვითამაშებთ მთლიანად. კაი დემო იყო, მომეწონა. იდუმალი ისტორია იყო, ხო? ძალიან ველი, როდის გამოვა დასრულებული თამაში. თუ მოგეწონათ დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი, ხოლო ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის. Goodbye.